საღამოში დონის. თმები შევიკარი ცოტა დაბლა და ესენი ვერ ჩაწუდა. ამიტომ ნინომ აიღო და ეს გამიკეთა, იმიტომ რომ მე ნასკებს ვრეცხავდი და ხელები მქონდა ქაფიანი. თეთრ ნასკებს ვაგროვებ ხოლმე და ერთიანად ვრეცხავ. მაგრამ როგორც აღმოჩნდა, ძალიან დავაგროვე. საათზე მეტი მარტო ვრეცხავდი. ასე ესენი მტკივა. მიუხედავად იმისა, თემუსის ვიყი და ის ასეთი ხერხიანი ზედაპირი თუ რაღაც აქვს და კარგად ჭეჭყავ მაგით. ეს შუქი დაბალია თუ მეჩვენება. ამას პულტი ქონდა ხოლმე ერთ დროს. გაჭირა? მე მედედეს რო ვქენი. აი მე ჩავაკრე. დაბა ის გადასვლა გადმოს აი. ეს რა? ეხა მივხვდი. ერთი წელია ის მაქვს და ეხა იყოს კაი. დაგაყენე. საათსაც გეტყვით, რომელია მეც მაინტერესებს რაღა დაგიმალოთ და 10 საკლია 20 წუთი. იცი როგორ ვარ. უბრალოდ ნინოს უნდა ის გაუშალო მატრასზე, თორე აი სად დავეცემი არ აქვს მნიშვნელობა. ძალიან დავიღალე დღეს, ძალიან. ხოდა. აქამდეც დავიძინები უბრალოდ მინდოდა ის ნასკები მომეცილები. დღეს ბარბარე მიბრძანდება იუბილეზე. იუბილის ღამე დადგომაზე. და ქალები ესე აკეთებენ ხოლმე რა უკვე რა ვიცი წელწადზე მეტი. ხოდა კაბა გადავუჭერით ნასკების მერე. ცოტა მომშივდა, მაგრამ საზამთრო შევჭამე. ჭამის თავიც არ მქონდა, მაგრამ დღეს გავნადგურდი თავისუფლად შეიძლება ითქვას. დღეს მოვწონილიყავი გითხარით კიდეც თქვენც. მაგრამ სასწორი იყო დასატენი და მე გიორგის უთხრა ჩემს ძმას რომ მეც მინდა ვავწონო და გიორგის უთხრა რომ მიდი მაგრამ შეერთო და კაი შევარგი იქით ქონდა საქმე და სხვა ოთახში და იქით რო გავალო შევაერთებ და ავიწონოთ და მე ხან წყალი დავლიე, მე ყავა დავლიე და ვერ ავიწოდე. ვერ დავწერით რა, არ დავმი რაღაცა დამაგრძელებლით და რაღაცით ერთდება და აზიარ ვიყავი მე როგორ ანუ სად იყო ის და ხვალ იქნებ არ გამოვიწდეს. ხავი დავწვევი და ვისაც როდის უნდა ისე დაიძინოს. რამდენიმე ხნის წინ აი დაახლოებით სკოლა სანამ დამთავრდებოდა რა. ვინმეს რო ეთქვა რომ ანუ შეენო დაწვევიო, სანამ ბავშვები დაწვევიან მანამდეო.
არ დაგიჯერებთ. ყოველთვის წვებოდი, აი რომ ვიცოდი რომ სამივენი საწყოში იწნევს, ისე მაშინ წვევ. ესეც მაიკა. ეხა ეს რო ვიღო ბარბარე მიხვდება. მოდი ავიღებ იმას, რაც ასე თუ ისე შეიძლება მეც მეკუთვნოდეს. იმ მხრივ რომ მე მივეცი. აი ესენი, ეს ბევრი რაღაცა ისე მოვჭეჭყე და აი ესენი მაქვს. რავი, გო. გამომშრალი. სხვადასხვა დღეს სამსახურში რომ მივედი, მითხრეს სახეზეო ჩამომხმარი რაღაცა და ჩამოთხელებული მეჩვენები. ხო და არ ვიცი ხა მე დიდად ვგრძნობ მეთქი რამეს ვერ გეტყვი ხა ერთ კვირაში. თუმცა ერთი კვირა იმ ხრივ როგორც ჩემ თავს ამ კვირაში კარც გავძალიანებულო არა რა. ვაჯობე ისე რომ ზედმეტი აი მე ღმერთო შეიშრო. ეს ერთ კვირაში შემატყეს, ვითომ ერთ კვირაშიც არა ხალხო. ეს დავიწყე ხუთშაბათიდან. ანუ ხუთშაბათს უკვე ჩემ თავს უთხარი რომ ქალო დაყენდი. აი ეგ. და ხოლა ვიწონები რა იმედია. მე კი გამახსენდა. მაგრამ ეს კი კრემია. სახეზე შეიძლება ქუსლებისა არ არის. დენწუთია მერე გამახსენდა, მაგრამ წყალი, წყავაც, დალეული მქონდა, პატარა ჰალვის ნაჭერი შევჭამე. ჰალვა დიდად არ მიყვარს, მაგრამ ყავას მივაყოლე. ღმერთოჩ. ეხა ჩემ ფეხებს ეტყობა დავიბანე. და რო ვიბანავი. ერთი ჩასვლოთ უნდა ჩავიდე დაბლა. იმიტომ რომ ხარ ვრეცხავდი იმ წუთას ვერ დავფინე ხალხო, ვერ დავფინე ჩემ კალათას. აქ ნახვრეტები რა ესე ეგეთის არის საადერცხის კალათას და თითონას კი გავუკეთე თითო ნახვრეტში და ნიავივით ამოვარდა რა და მეთქი იგი არ მინდა არ დავკარგო ახლა დილას დილით ესენი ეძებდა და დილაზე ჩამოვაკონწიალებ მეთქი რაღაცა იქნება და თითო ნახვრეტში თითონას კი გავუკეთე. ხო და იცი როგორ რეცხავდი? კუხნეში რომ შევდივართ საგარეულოში. ერთი კიბით უნდა ავიდე რა ზემოთ, პატარა კერთი ისავდი და იმაზე დავიფინე ეს კარდონის რაღაცა და იმაზე დავჯექი და იქ ვრეცხე საათი და რაღაცა წუთები მარტო ვრეცხავ. ბევრი ძაე არ იყო, მაგრამ ის არის. თეთრები რო არა, ეხლა სწრაფად ვერ ვაკეთებდი, ხომ გარეცხო ვარ გაალაღლაღებ და სუზედ ვისხავდი იმას, რა ქვია. კაფეან წყალს ეხლა რო დავიხედე. მივხვდი რომ ის ხო დავიჩემე, ანუ საქმე თეორიულად გავაკეთე, ეხლა ამ ნასკებს რო ესე გავურჭოფ ამ ნახვრეტში, იმ ქათამ შეაგდებ, იმ შავ ქათამსაც შეაგდებ, ჭურჭელი და ხოდარი, ანუ ესე და დავალაგე რაღაც და ყველაფერი გავაკეთე, ეხლა რომ მოველი და დავიხედე, კაფები მისვია ზედ. მივხვდი რომ ეს საქმე გამომიჭა. ეხა ჩავალ და ჩავალაღა და დავწვევი დავიძინებ და ბარბარის ვეტყვი ფრთხილად იმოძრაოს. სავარაუდოდ გვიან მოიყვანენ. დღეს ბაზრობაზე ბრძანდებოდა. ძირითადად მაგ ამბავში მივარ ხოლმე, მე მივდივარ ხოლმე ეგეთ ამბავზე. ეს მოვიხსნა. საჩუქრის ამბავზე რა, მაგრამ უკურად მე დღეს ვერ წავიდოდი და ხუთშაბათს რო ყოფილიყო, კიდე ხუთშაბათს მოვასწრებდი.
ეხლა რა აზრი ქონდა ჩემი თმების შეჭრას, როცა ესე მაქვს აკონციალებული. მაგრამ ისა. არა იცი როგორ დამივსუბუქდა თმა. ხო და დღეს და ქალოჩკები იყვნენ თვითონ წასულები. და რაღაცა. არ ვიცი ნეტა შეფუთა არც მინახია, კი მითხრევიც ვიყიდეო, მაგრამ ესენი რე ეს რა ეს რა საჩინიცმია სეიდი 14 წლისები არია და ვერც გავიგე ხარ არისა იყო. მე კიდე ქუსლისა და სახისა ვერ გამირკვევია. ძალიან მიყვარს ბარბარეს სამეგობრო წრე, რა თქმა უნდა, იოანეს. ძალიან კარგები არის, ძალიან. ყველაზე არ ამახარებს ბარბარეს სიტუაციაში, იცი? ვის დაბადების დღეც არის ხა და ვის დაბადების დღეზეც მიბრძანდება ბარბარა. მისი დედა და მე ერთად დავიზარდენით. ჩემზე რამდენიმე წლით უფროსია. ძალიან დიდ პატივს ვცემდი ხოლმე, ძალიან მიყვარდა, ვცდილობდი მიმებაძა მისთვის. და დილაობით 7 საათზე გადავდიოდი ხოლმე, მეზობლები ვიყავით ერთად მართლა ერთად დავიზარდენით მართლა. გადავდიოდით, ვაღვიძებდი, ვეძახდია, გამოვიდოდა, ვივარჯიშებდით. 9:30-მდე 2 საათი მაგრად ვარჯიშობდით ხოლმე და ეგ მიხარია ყველაზე მეტად. ანუ შვილები აგრძელებენ რა. და ძალიან მიხარია. სხვანაირი გრძნობა ეგ. აი. დღეს თმები არ დამივარცხნია მართლა ვარ. და აი ეს აქვს ამას კარგი. თმის შეჭრის სტილს, რომ ანუ არ გეტყობა რა, მე რა არ დაივარცხნე, დილას არ დამივარცხნია, ისე წავედი. შვენიოთ, ჩემ არ დამაწაგვიყვანა დილას. ჩემ მამიდაშვილის ცოლმა თამო. იქიდან გიორგის ძმაკაცმა მანქანა ყავ გაქუჩებული გიორგის და ხვალეთ ალბათ მასზე ალაგ-ალაგ მშვიდობაში მოგუწევს წასვლა-წამოსვლა. ჰო, ნინა, რომელი საათია? ამადაწვე? 11:50. 11:50 წუთი. დარწმუნებული ხარ 11-ს? წეღრავ თუ რომელია თქო. 10 20 უკლია მეტი თუ რაღაც არ გითხარით ხარ ხნო. 10 საკლია 10 წუთი. გავგიჟდეთ წეღა ხო გითხარით. ეს ბავშვი რამდენი წუთია? ეს აი ამ ადგილას არის ხა წუთები რო იწერება ეს. დილით ძალიან მალე დილით მინდოდა რომ ჩამეწერა ვიდეო. მაგრამ როგორ მეპარება დილით დრო ხალხო ვერც ახლა სალათა ჭამეთ დღეს? ეც რამდენი. კომბოსტო მქონდა ნახევარი. კომბოსტოს თხლად დავჭერი მარილი მოვაყარე, წვრილად დავჭერი ბრძოლად, რომ ის ყოფილიყო. წყალი გაეშვა კომბოსტოს და მაგასობაში ყვახე პამიდორი დავჭერი, კიტრი დავჭერი, ცოტა შევარდისფრებული პამიდორი დავჭერი, ძალიან წიფი არ უხდება წყლად მიდის. სტაფილო გავხეხე, მწვანილები არ მქონდა და სუნელები ვუყავი, მარილი და ძმარი.
მე ეს კომბოსტოც მიურმოურიე, ანუ გავწურე კარგად ეს წყალი და ეს გაზი გამოეცალა და ეგ გავაკეთე და კარტოფილი შევწვი. ლობი მქონდა გუშინდელისა და მე კი ეყობათ. აი გორი რამე გავაკეთე 7:30-ზე ავდექი. და საათს რო დავხედე, როგორ გამოვრთე ბუძელნიკი 9:30-ზე ყოველთვის რეკავს უკვე მეორე წელია ნინოს წამალი მაქვს დაყენებული, რომ 9:30-ზე უნდა დალიოს. 29 წუთია ვიცმევ ფეხზე და თან დავხედე, ხო, ეხლა დარეკავს და გავარგინე, ანუ უკვე ყველაფერი მზად ჰქონდა, კარტოფილი უნდა გამომერთა და ნაგავიც მქონდა დაგრო, რომ გაჩერებაზე არის ბუნკერები და რო გავდივარ ხოლმე ნაგავს ვაგდებ და მარშრუტკას ველოდებ. მეთქი რატო არ ეკავს კაცს ფეხსაცმელები შევიკარე რაღაცა და ეხლა 1 წუთი ამდენი ხანი არ გავიდა და რაღაცაც მიველდა და თან ახლა ბუძელნიკი ხმამაღალზე ერთვება და მეთქი აი ამასაც გავაკეთებ ამასაც და ეჭვი შემებარა. რატო არ ირეკება და დავხედე 32 წუთი, ანუ 2 წუთის გამოსულია მარშრუტკა თავისი იმიდან. არა და თვალში მომხვდა რომ უნდა დამებლოკა ტელეფონი, ბუძელნიკში ვიყავი შესული და ეტყობა ესე რაღაცას მოვარტყი ხელი. არ დარეკა. მარშრუტკაში ვნახე რომ გამომირთია დილის 9:30-ისა და დასარეკე. ვაიმე, მოვკიდე ხელი ამ ნაგვის იმას ეს ჩანთა მოვიკიდე ტელეფონში, ჩავაგდე გაზი გავთიშე კარტოფილი ხო მედგა გავთიშე, გამომხურე კარები, გავეთი, ანუ გავასწარი რა. ეს ბუნკერში ჩავაგდე ეს კინაღამ შემეშალა და ჩანთაც მივაყოლე. უბრალოდ კინაღამ ნაგავი ხელში დავიჭირე და ჩანთა ჩავაგდე. ხო და ესა დავდექი და მოვიდა მარშრუტკა. ეხლა ვფიქრობ. ყოველთვის, ანუ ვიცი რომ ბევრ თქვენგანსაც ეგეთი რაღაცა ჭირს, რომ რაღაცა თუნდაც უთო, თუნდაც გაზი, რომ იცი დარწმუნებული რო ხარ, რომ უეჭველი გამოვრთე ეს. ეჭვი გეპარება მაინც. მე ვიცი ხოლმე რომ გამოვრთავ, გავჩერდები და ვაკვირდები. ჩემ თავს ვუდასტურებ, აი ხო ხედავ რომ გათიშე. დავჯექი მარშრუტკაში და კი გამოვრთე მანანამ არა. მიდიება გადაამოწმე და სანამ გავდიოდი ბარბარეს ეღვიძა უკვე ტელეფონი გვერდზე და დაურეკე ბარბარე მე მგონი გავთიშე, მაგრამ აბა მაინც ნახე და გათიშული მქონია. მე თუ არ ვურეკავ ხოლმე ერთხელ უთოზე მომივიდა იგე და ზუსტად ვიცოდი რომ გავთიშე და მე ჩემ თავს გაუბრაზდი რომ ხო გათიშე და აი რა ხატო გაქეჭვი. დილასაც ზუსტად ვიცოდი რომ გავთიშე. ეხლა დამეძინება მკვდარივით, ალბათ დილის ბუძელნიკამდე აღარ გამოგვიძება 7:30-ზე მირეკავს ხოლმე. აი ხვალ რას გავაკეთებ საჭმელს არ ვიცი, აი საერთოდ არცი არა ვარ. დღეს მოიტანა მამამ რამე რომეები ნინო? წვანილები ვნახე და ის ბაისინიც, მაკარონები და ეგეთი რამეები არა აღარ დამავიწყე. არ ვიცი მეზამოთ ვიყავ. არ მინახე ზოგადად ერთად მოაქვს ხოლმე ზეთიც მოიტანა და სავარაუდოდ ეგ ყველაფერი და ალბათ მაკარონს გავაკეთე. აი ეს ხალხნო წავედი ახლა ნელა მეც დაგემშვიდობებით. იმედია ხვალე მოვასწრებ ვიდეოს ჩაწერას, ვიდეოს გადაღებას, იმიტომ რომ მინდა ხოლმე რომ მოვასწრო და მოვასწრე. და ხვალ თუ ავიწონი აუცილებლად გეტყვით, იმედია ხო არ გადამიდებს ჩემი ძმა, ხო აი მე შევაერთებ, ავიწონოთ, მეც მაინტერესებსო და ავა ორჯერ და არ ერთხელ, მეორეთან დავდი, ორჯერ დავდი, ავა. და 3 საათზე რო ცოტა შევჭამე იქ იყო და არ მომშვიდია. ტრანსაზავტო შევჭამე. ხო, რაც უფრო დრო გადის, მოდის ხუთშაბათი და ზუსტად ხუთშაბათს უნდა გამოჩეკოს ჩემმა კრუხმა. ძალიან ველოდები. ხო. ძალიან ველოდები, რატო იცი? დღეს იქ ჩემ თანამშრომელს 3 დღის წინ უბრალოდ გამოუჩეკეს იაპონკები. 3 დღის ამხელა. რაღაცა ვერ ასჭამსო საჭმელს და მივეხმარე საჭმელი ვაჭამე თან პაწაწინებს ვაიმე. ხალხნო, ეხა ხო გამიგია ეს იაპონკა და ვიცი რომ იაპონკა პატარაა და პატარა ჯიშის სქათამი. ნეტა იცოდეთ რა ცხოვრებები არიან. ვაიმე, ამხელები და ბუერები დადიან პაწაწინები, რა საყვარლები, აი ვერც მოეფერები. ჯერ ჩემო ბოლასაც ხო ვერ ვეფერები ისე როგორც საჭიროა ის თემუს ინკუბატორმა რო გამომიჩნდა.
აი მე ალბათად აი შევჭამ მათ 14 კვერცხზე დევს რაღაცა ზის კროხი მიდევს 14 კვერცხზე აი დედა ერთი სული მაქვს ხალხნოგოდ მართლა ხო დღეს ჩემ თავს 1 მინუს დაუწერო ვერ ვივარ ჯიში თუმცა შემეძლო რომ იმ ბოთლებით 1-2 ვარჯიში გამეკეთებინა მაგრამ ადე მანან წადი დაბლე კაფიანი კლავები მე დაბლა რომ კლავები გქონდა თუ იცი ხო და წადი და დაწი და დაიცინე ხვალამდე და გემშვიდობებით აბა ბედნიერი დღე თქვენ ღამით და დღეთ